მოგესალმებით გადაცემით ყველაფერი ღვინოზე ანა გოდაბრელიძესთან ერთად. Მინდა რომ ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმრები წარმოგიდგინოთ. Ლევან და გიორგი ჭიჭინაძეები. Მოგესალმებით, ბიჭებო. Ძალიან მიხარია რომ ჩემი სტუმრები ხართ, გამონახეთ რომ მით უმეტეს ასაცრთულ პერიოდში საინტერესოა თქვენთან საუბარი, იმიტომ რომ ძალიან კარგი ასე ვთქვათ ისტორია გაქვთ, მიუხედავად ისა რომ ახალგაზრდები ხართ, მაგრამ ეხა თემატურათაც გვინდა შევეხოთ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან დიდი ნაწილი უკრაინაში ცხოვრობდით, მუშაობდით და ამიტომ გვინდა თქვენ შესახებ ჩვენს მაყურებელს უფრო მეტი ვუამბოთ. Ვიცი რომ мама და დედა ყირიმში უკრაინის ძალიან ცნობილ კვლევით ინსტიტუტში მუშაობდნენ და მამათ მეღვინეობის მიმართულებით დედა უფრო მიკრობიოლოგიის მიმართულებით და თქვენც რაღაცნაირად ეს პროფესია აირჩიეთ. იქნებ გვითხრათ ერთი ორი სიტყვა ამაზე? Ძალიან მარტივია რომ ჩვენ დავიბადეთ და გავიზარდეთ უკრაინაში და აქამდე ჩვენი მშობლები დაამთავრეს ინსტიტუტი საქართველოში სოფლის მეურნეობის და მე როცა იყო საერთო კავშირი გადავიდა სამუშაო და სასწავლებლად ყირიმში. ყირიმში უკრაინაში არის ასეთი დიდი კრევით ინსტიტუტი მაგარაში და мама ჩვენ დაიწყო იქა სწავლა ასპირანტურაში მევენახეობაზე, დაამთავრა ასპირანტურა, მე დაიცვა პირველი დისერტაცია საკანდიდატო, მე გახდა გაყოფების გამგე, მე დაიცვა მეორე დისერტაცია სადოქტორო, მე გახდა პროფესორი და ასე შემდეგ, ამიტომ იყო ცნობილი მეცნიერი მუშაკი ამ სფეროში. Da, de data ჩვენი მუშაობდა იგივე ინსტიტუტში, როგორც მიკრობიოლოგი, შესაძლოა ერთ-ერთი ყველაზე დიდი კოლექცია აქვთ, დიახ, კოლექცია აქვთ მიკროორგანიზმების შტამების თელსოფლიოში. Იქ ქონდა დაახლოებით 3000 სხვადასხვა შტამი და ამიტომ დიდი მეცნიერი ცენტრი იყო ასეთ ინსტიტუტში მაგარაში და ეხლაც უკვე, ну, ეხლაც არის ხო? თქვენ ანუ მშობლების კვალს გაყევით, ხო? Diach, ჩვენ ესე გამოვიდა. ესე გამოვიდა, რომ ყველა ჩვენ სირგლივ ვიყო მეღვინეობაში, ჩვენი ნათესავებითთან, მაგრამ უფრო საქართველოში მოღვაწეობდნენ და სხვა არჩევანიც კი არ გვიფიქრია სხვა სფეროზე. Როგორც ვიცი, ჯერ სწავლობდით უკრაინაში, მაგრამ გამოცდილება არ მხოლოდ უკრაინაში გაქვთ, არამედ სხვა ქვეყნებში და იქნებ ერთი ორი სიტყვით გვითხრათ ეს. Diach, ჩვენ სწავლობდით სიმფეროპოლში, ანუ ეს არის ყირიმში, სოფლის ეს მეღვინეობის ფაკულტეტზე და ჩვენ ინსტიტუტს ჰქონდა ერთი დიდი უპირატესობა, რომ ჰქონდა ძალიან ბევრი კავშირები საზღვარგარეთ რა და ერთ-ერთი კავშირი იყო საფრანგეთთან და სტუდენტებს, ვისაც ჰქონდა ლიცენზია და ფრანგული ენა და ვისაც შეეძლო გასვლა გასაუბრების და ტესტები ჩაებარებია, აძლევდა იმის საშუალებას, რომ საფრანგეთში გაეტარებია პრაქტიკა, რომ გაეკეთებია სტაჟირება, დიახ. Და მეც გამიმართლა, რომ 3 წელი 2007-ში, 8-ში და 9-ში გავატარე თავიდან ბოლომდე რთველი საფრანგეთში. Და იმის მერე უკვე რომ რეგიონში ვიყავით? А, მე ვიყავი ბოჟოლეში, მაგრამ ძალიან ახლოს ვიყავი მაკონთან რა, ანუ ამიტომ სამხრეთით, ბურგუნდიის სამხრეთით. დიახ. ბოჟოლე და მაკონის რეგიონში მომიწია მუშაობა. Ძალიან საინტერესოა, გიორგი, მე ვიცი, რომ შენც არ დარჩენილა ხარ მხოლოდ უკრაინის ტერიტორიაზე და საკმაოდ კარგი გამოცდილება გაქვს ახალი ქვეყნების მეღვინეობის, ხო? კი, კი. Ну, сводящее это там сохурება ჩემი ძმის გიორგის, რომელიც მე სულ მეუნობოდა რომ წახვიდე, წახვიდე საზღვარგარეთ. Ამიტომ მე ჯერ დავამთავრე ასპირანტურა აიმ ინსტიტუტში მაგარაში და მე წავედი ავსტრალიაში და ავსტრალიაში შევედი, ძალიან მომეწონა. Მე მუშაობდი როგორც, ну, მუშად, წითელ ჩემი მიმართულება იყო უფრო წითელი ყურძენი და წითელი ღვინოები, ძალიან ძალიან მომეწონა და მის მერე მე დავბრუნდი კი უკრაინაში, გავაგრძელე როგორც მეღვინედ მუშაობა, მაგრამ ქონდა ის სურვილი რომ დაბრუნებულიყავი მე წავედი ამერიკაში, კალიფორნიაში, სანტა როზას Russian River და მე უკვე წავედი ავსტრალიაში კიდევ ერთხელ და იქა უკვე შეუნთავაზეს პოზიცია, იქა დავში და მე 6 წელი იქ ცხოვრობდი და იქ მუშაობდი. Საკმაოდ ბევრია 3 წელიც, ახლა რაც გიორგი თქვა იმისათვის რომ
კარგად ასე ვთქვათ გაითავისო იქაური ჯიშები, ტიპიურობა, ის ტექნოლოგიები, რაც მათ აქვთ, იგივე თქვენ საკმაოდ დიდი გამოცდილება, იმიტომ რომ ნამდვილად ესეა მნიშვნელოვანია მეღვინისთვის, რომ სხვადასხვა ქვეყნებში ქონდეს გამოცდილება, სხვადასხვა ჯიშებთან მუშაობა. Ეხლა სანამ გადავალთ იმაზე, თუ საქართველოში რა მოღვაწეობას ეწევით, იმიტომ რომ ძალიან ცნობილი ღვინოები გაქვთ, ხშირად გამიგია ამ ღვინოების შესახებ, მანამდე მინდა უკრაინაზე ჩვენს მაყურებელს თემატურად, ასე ვთქვათ, პატარა ინფორმაცია მივაწოდოთ, ხო, რომ დაახლოებით, აი ვენახის ფართობი რამდენია, რა ჯიშები არის, ანუ ძირითადად შეტანილი ჯიშებია, მაგრამ ასევე ადგილობრივი, იმიტომ რომ როგორც თქვენ ახსენეთ, აი ამ ტერიტორიაზე ზუსტად მაგარაჩი ძალიან დიდი კულტურა იყო ამისი, ხო, და კვლევითი ცენტრი. Diah, Ucraina și mehuineva istoriul de Didihani Aris, ucre, dres, dahlobit, venahivis partii aris, odhmoc dati atasi hectari, oelaze didi regiune bisadat aris mehuineva, aris Irimi, Odesis regioni, Hersonis, Nikolaevis, da, da, Sauleti. Huti regioni. Ziritadi aris, huti ratkunda, patar patara mehuineva bisaris, hua regioni, și magram, ziritadi mehuineva aris, concentrerebuli am hut regioni. Სამწუხაროდ დღეს ცოტა შემცირებულია, ანუ ვენახების ფართები ადრე იყო ცოტა უფრო მეტი, როგორც საქართველოში, ხო, როგორც საქართველოში, როგორც ალბათ, დიახ, ანუ იქნებოდა ალბათ 200,000-მდე, ანუ თითქმის ორჯერ უფრო მეტად არის შემცირებული. ერთი პერიოდი უკრაინაში იყო სახელმწიფოს დახმარება და ამ პერიოდში იყო გაზრდა ვენახების, დღეს სამწუხაროდ ეს პროგრამა შემცირებულია, მაგრამ იმედია, რომ მალე ისევ დაიწყება ეს პროგრამა და დაეხმარება მევენახეებს, რომ ისევ აშენონ ვენახები. ძირითადი ჯიშები არის შემოტანილი, ყველა ჩვენ რომ ვიცით, ანუ ევროპული ჯიშები, კაბერნე, შარდონე, მერლო, პინო ნუარი, ანუ რაც საფერავი ცალკე ვიყო საფერავზე, საფერავი და რკაციტელი სხვათაშორის მართლა კარგად გავრცელებულია. საბჭოთა კავშირის დროსაც კი. Diah, da, კარგად ხარობს, სულ სხვა გემოზეა და სულ სხვა სტილზეა, მაგრამ მაინც ძალიან საინტერესო ღვინები გამოდის რკაციტელიდან, საფერავიდან, გინ ყირიმში, გინ ოდესის რეგიონში. Ne piratat gamoctili maks magis daqeneba. Magram aris adgilobrivi jishebits, ratkma unda, ert-erti romelits saintereso aris ert-erti jishi bastardo, romelits chota krosi aris da kide aris ert-erti odeski chorni, anu odesis shavi. Არის ძალიან ისეთი მუქიფეროვანი, საფერავსაც ალბათ გაასერბს უფრო ინტენსიურია ფერში, მაგრამ არა მარტო ფერში არის მისი საინტერესო თვისებები, არომატშიც და გემოშიც. ეხლა დაძველებულ ღვინოსაც აკეთებენ ზოგიერთი ქარხნები და ძალიან საინტერესო გამოდის. ესე იგი უნარი აქვს, რომ დაძველდეს, ხო? კი, უნარი აქვს, კარგი სხეული აქვს, კარგი არომატები გამოხატავს, ხატავს კაი არომატებს და სხვადასხვა ტექნოლოგიით დაყენებული სხვადასხვა ღვინოს გაზრდებს, რა, ძალიან საინტერესო ჯიშია. ეხლა რა მაინტერესებს, აი თვითონ ღვინის კომპანიები, აი რა ხდება უკრაინაში, ვიცით რამდენიმე 1-2 დიდი ღვინის კომპანია, ამაზეც იქნება 1-2 სიტყვა გვითხოთ, აი ხარისხთან მიმართებაში და აი თუ არის პატარა ოჯახური მცირე მარნები. Ოჯახური მცირე მარნების სიტუაცია არის ალბათ როგორც საქართველოში ალბათ 15 წლის წინ, ანუ არის სულ ცოტა, მაგრამ დღეს იწევს ტენდენცია არის პატარა ქარხნები, დაუშვათ ესეთი ბეიკუშვაინერი, რომელიც აკეთებს ძალიან ცოტა ღვინოს, მაგრამ ძალიან საინტერესოს, რაღაც თავისი სტილი აქვს, მაგრამ ეს მცირე ტენდენცია არის, ხო რა, ტრენდი არის. Მიდის იქითკენ, რომ კი Facebook-ის და Instagram-ის საშუალებით უფრო უცებ მიდის ეს განვითარება. დიდი ქარხნები, რა თქმა უნდა, არის და მათ შორის არის ძალიან საინტერესო ქარხნები, რომელიც არის დაუშვათ შაბო, რომელსაც ძალიან დიდი ქართული მფლობელი ყავს. Დიახ, ქართული მფლობელი ყავს, ქართული მეღვინეები ეხმარებიან ტექნოლოგიაში. Არის ძველი ქარხანა, ესეთი ვინოდელნია კნიაზა ტრუბიცკოვა, რომელიც არის ხერსონის რეგიონში და ისტორიული ადგილია და დღეს ძალიან განვითარებულია, ლამაზად ყველაფერი გაკეთებული, ტექნოლოგიები დალაგებული და რა თქმა უნდა შეს
să se cargi cu inosa. Nu, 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 are să se te carhana calanist, romelic, zan entuziasti, mflobeli, gavda, zan, ditan hebs de bengo magis ganui tarebași, ratfa unda, unda, utkvade se te carhana, nu istoriuli Artyomovski vineri, nu Artyomovski mehuineobis carhana, romelic, aketeps clasicur, scriala huineobis, on zan didi raudunovit, si milioane botul s-a zarmoit din adret, hez, am situația izgamo, arvitiram din ea, magram, am par glebșiariz, dar este uzarmazare, carhana, mitiscueș, anu, tviton, trailere, olapiri, ceadis, mitiscueș, sigur, minebi, s-a dat marilis minebi, ora, da, imnat gilas, ahmoșteis, carhana. Mohmare, bili mai interesezi, mai intupro, rogur huinosit host, a ies huinis companie, bit zirita da trate pe huinosat armo, bine, ai am trevandel muțemulobaș. Trevandel muțemulobaș, mai ins upro, coela zididi națiili bazari saris, nahvarat că bili, nahvarat mșali huino, anu istoriul at cadmodis, șema grebu huinoidan, mai ins ota, că bili huinoidan, ai nahvarat că bilși. Magram tendenția da trendi are sunt șau ruinoze. Mi-am ro ucrainac ucrainam smiho bezvizis regim Europa și uprometi halhi midis modzraobs ragat tant sakartveloshi chamodian da ukve sva ruinoebsats sinjaven mat choris kveuris ruinoebits aris zan nu ekho trenduli populyaruli populyarul ver vitqve mitom ro mains zan tsire tsire raudi magram interesi ari interesi aris ki da ragat sam interesis მიხედვით სხვა მშრალი ღვინოიც ღვინოც ინტერესში ხდება და ვითარდება. Ამიტომ დღეს დღეობით მაინც ნახევრადგბილი არის ყველაზე დიდი ნაწილი ბაზარის, მაგრამ ტენდენცია მიდის მშრალ ღვინოზე, აი როგორც ევროპაში, ცოტა ისეთი ლაითი მშრალი ღვინო, ანუ დაძველებული ნაკლებად, უფრო აი ახალზელანდიის სოვინიონის სტილში ესე რა. ცინცხალი და არომატული, პრიმერის ტიპის ღვინოები უფრო ხო, ცინცხალი და არომატული. ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი და ეხა მინდა ვისაუბრო თქვენს მეღვინეობაზე, ოღონ უკვე საქართველოსში. ჩვენ დიდი ხანია რო ვფიქრობდით და გეგმავდით როგორ შეგვიძლია რომ დავბრუნდეთ საქართველოში. Ჩვენ შობლები დერშო აკეთებდნენ იმისთვის, რომ ჩვენ საქართველოს თვლიდით ჩვენი სამშობლოს, ყოველ ზაფხულში ჩვენ ჩამოვდიოდით სოფელში, სათამაშოდ, ფეხბურთი და ასე შემდეგ და მოვიდე ის დრო, როცა უნდა გვეფიქრა რა გავაკეთებია და 2017 წელს ჩვენ ვიღე გადაწყვეტილება, რომ საქართველოში დავისვათ ჩვენ წარმოებას, რომელიც მოგცემ საშუალებას, რომ ნელ-ნელა გადმოვიდე და აქა უკვე დაფუძნდეთ. Და 2017 წელს უკვე როცა მოვიდა რთველი, მე ჩამოვიდა ავსტრალიიდან, რთველი მე მივიღე, როცა ეს უკვე რთველი დამთავრდა, მე როგორი გიორგი ჩამოდიოდა უკრაინიდან და უვლიდა ღვინოებს და მე დამატება მოვლა ჩამოსხმა და ეს ყველაფერი როგორი გიორგიზე იყო და ასე მუშაობდით ორი წელი. Da, 2019 წელს ჩვენ უკვე მივიღე გადაწყვეტილება, რომ ამის არა მარტო წარმოება საჭირო, უკვე არის საჭირო ამის უკვე რეალიზაცია და მუშაობა თავისი ბრენდის შექმნაზე, მარკეტინგზე, გაყიდვებზე, კონტაქტებზე, ბურადაზე. ამაზე ნუ ჩვენ გვაქვს დიდი გამოცდილება როგორც წარმოებელი, მაგრამ ახლა უკვე ვსწავლობ სულ სხვა რაღაცებს და თქვათ ერთი დიდი ნიშა, რა თქმა უნდა, საქმიანობა წარმოება, მაგრამ მაგაზე უფრო ნაკლებიც შეიძლება უფრო მეტიც არის ის სხვა რაც არსებობს. სწორად მიაწოდე მომხმარებელს. ხო, თავისი სწორად შეფუთო, სწორად ბრენდის შექმნა, ასე თქვა, ეს წელი ბრენდის შექმნა არის წელი წელი ძალიან ყველაზე მნიშვნელოვანი რგოლი. კი, კეთახმა. Და 2019 წელს უკვე ჩემი მეუღლე, რომელიც არგენტინელია და მე ჩამოვედით საქართველოში და უკვე დავიწყეთ ახლა საქმიანობა. ჩვენ ქონდა ჯერ დასაწყისში მარტო ორი სახეობის ღვინო. ხო, ჩვენ დავიწყეთ კაცეთელი და საფერავისგან. კაცეთელი ქონდა ფერმენტაცია კასრებში. ნუ მუხის კასრებში, ხო, ფრანგული კასრები შემოვიდნენ საბაგენიდან. ახალი და წითელი ღვინო საფერავი უკვე დაძველებული მუხის კასრებში ვაკეთებდით. Magram nelneles gamitarda, mere daumadet kide erti jishi khikhvi, khikhvi gavaketet fermentatsia 100%
legze, batonaje, da, mere botlis și dați velebit, să cum au interes, s-a interesul că mă uit dacă bazează, au să mă odhovna, mere ugă cam interesul că cu eroze zgad mă uit, de te hlagovski, de scrie, la guvino 15, romeris, nu, ari zam, trendul, rogot, sa cartelul și sa soplio și, am zis, interesul că gox, ecusi schoda scoda sa hlobis guvino, nel ne-a vizit de bit, credit sa cartelul și gox contractei, nu, contracte erau cu credit Corea și Germania și Brit Britanie și au fost scotășuri contracte Ucraina în bazarze, vom zice că șeful o colaterii, da, sam tu harot, ai să romovle nevoie, să omiro da, ai scogore în așa, cum dacă exul scoa, scoare, smagram, medrat, un bulivaro, ai am s-a stăul, crizis mere, omis mere, Ucraina sul, sfacul, ca n-ai cineva, bebe, tu proți arma te pulida, dați mă rogul, roi smoc teba. N-am dulat la surul iesare, s-ar goni albat, holoderti Adamian iar se vos, uisat se surul iesare, acta mi se garșe, mă opevi, Zalian Mihari, iat cu enic arma teba, beuri smenia, i se dat șori danat, da, Zalian Argi a ieșit la peri, da, Mihari a ro, a ieșit să plus hoda să o cocne și mudraopt, nahulopt, i crahteba, da, es pe urat upro gagi a duilept, cu en ro, storat gan vitardet. Urmesi madluba mi-a dat rat, tu robiști. Ara are sa duilie, hlaiem situația și mi tu metești cu en tu ises arsi se aduilia, magram, ce en ima urebuli tu ises n-am duilat sa interesul, da, merți monet. Da, ce nu cunoaște rom, ucrainel, halx, meruine, psat, schide, vitru, meruine, hepsat, sutra, roi, simatle, roi, tra, trisat, rom, au diodu, mi trisat, gada, e cit, suholas, rom, ce nu se nigu, art, cu ce matke, rog, da, au iti moclet, rogor, cit, cu ea, în Ucraina, scamar, džuba, susurept. Slava Ucrainei! Slava Ucrainei! Heroiem, slava!